ბიელა მშვიდობის საქართველოში 11 საათია და გაცემა დღეს ნეოსრომე ბრუნდება პირდაპირ ეთერში მე ლელა ბაღდავაძე ვარ აქტუალური საკითხების შეფასებას კი დღეს ირაკლი მელაშვილთან ერთად დავიწყებთ. ემუქრება თუ არა ქართულ ტრადიციებს საფრთხე და ვინ და როგორ უნდა დაიცვას ის თუ კი ასეთი საფრთხეები არსებობს. კვლავ შეფასების საგანია ეროვნული თაობის სახელწოდებით შექმნილ მოძრაობასთან დაკავშირებული საკითხი, ამიტომ ამ ამბავზე დღესაც ვისაუბრებთ ისე როგორც შევაფასებთ მორიგ ცვლილებას მთავრობაში. იცით რომ თინათი რუხაძე გადადგა კულტურის მინისტრის პოსტიდან. დაგვალოდეთ ჩვენი პირველი სტუმარი უკვე ნიუსრუმში დავიწყებს ზუსტად 1 წუთში, იქამდე კი თვალი გადავალოთ ბოლოს სიახლეებს. თბილისის საქალაქო სასამართლომ საკრებულოსთან გამართული საპროტესტო აქციის დროს დაკავებული აქტივისტების საქმეების განხილვა დაასრულა. დაკავებულთა ნაწილს ფულადი ჯარიმა დაეკისრა, ნაწილს კი ადმინისტრაციული პატიმრობა შეეფარდა. ხოლო თორნიკე ტიკარაძის საქმის განხილვა 31 ივლისისთვის გადაიდო. საქმე 26 ივლისს საკრებულოსთან გამართულ აქციას ეხება, რომელზეც პოლიციამ 10 აქტივისტი დააკავა. თინათინ რუხაძემ კულტურის მინისტრის თანამდებობა დატოვა. გადაწყვეტილების მიზეზად მან ჯანმრთელობის მდგომარეობა დაასახელა. უყოფელი მინისტრი პრემიერ-მინისტრს, მთავრობის წევრებსა და სამინისტროს თანამშრომლებს გამოცხადებული ნდობისთვის მართლობას უხდის და აცხადებს, რომ გუნდის მხარდამჭერად რჩება. უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ამერიკის შეერთებულ შტატებში 60-ზე მეტ ამერიკელ სენატორთან გამართა შეხვედრა და შეხვედრის შემდეგ მან განაცხადა, რომ რუსეთის წინააღმდეგ სანქციების შესახებ კანონპროექტი, რომელიც სენატორმა ლინდსი გრემმა შეიმუშავა, უკრაინის მიმართ მხარდაჭერისთვის მნიშვნელოვანი სიგნალია. ამერიკის შეერთებული შტატების სენატმა 28 ივლისს პროცედურული კანჭისყრით მხარი დაუჭირა რუსეთისა და ირანის წინააღმდეგ სანქციების შესახებ კანონპროექტს, რომელიც რესპუბლიკელმა სენატორმა ლინდსი გრემმა მოამზადა. მაშა ასე კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს არის დღის ნიუსრუმი და წარმოგიდგენთ ჩვენს პირველ სტუმარს ანალიტიკოსი ირაკლი მელაშვილი იმყოფება ჩვენთან ერთად. გამარჯობა ბატონო. გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. ბატონო ირაკლი, თინათი რუხაძე ტოვებს კულტურის მინისტრის თანამდებობას და იმოდით დღეისთვის აქტუალური საკითხების შეფასებას სწორედ ამით დავიწყოთ. რუხაძე გადაწყვეტილების მიზეზად ჯანმრთელობის მდგომარეობას ასახელებს და ამბობს, რომ აი სწორედ ჯანმრთელობის გამო ჯანმრთელობა აღარ აძლევს საშუალებას საბჭოთა კავშირია პირდაპირ. ხო, ასეთი შთაბეჭდილება. ესეც შთაბეჭდილება რა იქ იყო, ზედა ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო მინდოდა თანამდებობა. საბჭოთა კავშირის დროს, აი ჩვენთანაც ხო, ბოლო წლებში იმდენი მინისტრი წასულა ჯანმრთელობის მიზეზით წლების განმავლობაში, რომ ცოტა არ იყოს და როცა ამ მიზეზს ვისმენთ, კი ბატონო, სულ რომ სიმართლე იყოს, კითხვები მაინც გვიჩნდება. აი მაშინ გვითხარით რა არის ის კითხვები, რაც ამ შემთხვევაში თინა რუხაძის შემთხვევაში შეიძლება გაჩნდეს, ანუ რა შეიძლება იყოს მისი გადადგომის სავარაუდო მიზეზები და მეორე მხრივ აქვე კითხავთ ბარემ და გაგვიზიარეთ თქვენი პოზიცია, როგორ გაართვა მან თავი კულტურის მინისტრის პოზიციაზე საქმიანობას. მეორეთი დავიწყოთ, კულტურის მინისტრის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა არის, რომ აი ამ სფეროში მომუშავე ადამიანებისათვის რაღაცა მაქსიმალურად კომფორტული გარემო უნდა უყუროს. ძალიან კონფლიქტური არის ეს გარემო, ხო? ძალიან ბევრი მსახიობი, ხელოვანი არის თავისი საქმის გარეთ დარჩენილი, მხოლოდ იმიტომ, რომ მათი პოზიცია არ ეთხოვა ხელისუფლების პოზიციას. სამწუხაროდ ქალბატონი რუხაძე, რომელიც იყო თავის დროზე ნაციონალური მოძრაობის რამდენადაც ვიცი, გამოქვეყნდა ამაზე საკმაოდ აქტიური მხარდაჭერა, ის დღეს ჩვენ კომისრად მოგვევლინა უბრალოდ კულტურის კომისრად. გარდა ამისა, არის მთელი რიგი თემები გელათიდან დაწყებულ ქართულ ძეგლებს რა ჭირს და რა ემართება, მოუგვარებელი საკითხები, რომელიც პირდაპირ არის კულტურის სამინისტროს პრეროგატივა, მისი უშუალო ფუნქცია, რომელიც ვერ გადაწყდა, არ გადაწყდა და ძალიან ბევრ კითხვას აჩენს პროფესიონალიზმი, გადაწყვეტილების მიღების ისტორე, ტენდერები, რომელიც ტარდებოდა. ამაზე ყველაფერს ღია კითხვები არსებობს, რომელსაც პასუხები არ არის და სამწუხაროდ კულტურის სამინისტრო ამ მხრივ იქცა ერთ-ერთ ყველაზე ჩაკეტილ დაწესებულებად, რაც ყველაზე ნაკლებად უხდება ხოლმე კულტურას. იქიდან გამომდინარე, ვერანაირად ვერ შევაფასებ მის საქმიანობას დადებითად, რატო გადადგა ჩვენ ისეთ უცნაურ ქვეყანაში ცხოვრობ, ერთ დღეს ვიღაცა ერთმა კაცმა შეიძლება გაიღვიძოს, რაღაც არ მოეწონს და მინისტრი გადადგეს. ის რომ პანტაპუნტით ჩვენი მინისტრები მიდიან ხოლმე ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო, ეს არის საბჭოთა კავშირის პრაქტიკა, საბჭოთა კავშირში ხდებოდა ეს მაქსიმუმ მასოვნურად კაცი გადადგებოდა, გამოაცხადებდა ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო მინდა. ჯანმრთელობის მაშინ
პირველი რაც უნდა მოხდეს, სამინისტროს კაცი ინიშნება, მაინც ოფიციალურად გამოაქვეყნონ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. ასე პანტაპუნქტით, ესე იგი, ყველაზე ეთყობა ჯანმრთელობისაც ყველაზე საშიშრომშაო მინისტრობა არის, ხო? საქართველოში. ძალიან უცნაური არის ეს ყველაფერი, მაგრამ სინამდვილეში ეს არის ავტორიტარული რეჟიმის დამახასიათებელი მოვლენები მსოფლიოში. სხვა შორის კიდევ ერთი გარემოება იქცევს ყურადღებას თინა რუხაძის გადადგომის შესახებაც, საზოგადოებამ გაიგო სოციალური ქსელების მეშვეობით, ისე როგორც ეს წლების განმავლობაში მომხდარა არაერთი სხვა მინისტრის შემთხვევაში. აი ეს რა ფენომენია და აი რატომ განცხადება სოციალურ ქსელში და არა ვთქვათ პრემიერთან ერთად ბრიფინგი მთავრობის ადმინისტრაციაში, სადაც აი რუხაძის წასვლის და ახალი მინისტრის მოსვლის შესახებ გავიგებდით. აი რატომ გვამცნობენ ხოლმე მინისტრები გაწყვეტილების თავაზე Facebook-ით. ანგარიშ ვალდებულება თარგმნიან თავს საზოგადოების წინაშე. ამ სისტემის, ჩვენი პოლიტიკური სისტემის უბედურება ის არის, რომ აი ეს თუნდაც არჩევითი სისტემა ხო, რომელზეც პარტიები თავს იკლავენ, რომ აი ასეთი ტიპის კონდეს მაგალითად პროპორციული სისტემა, სადაც ადამიანები შედიან პარლამენტში და ისინი გრძნობენ თავს ანგარიშვალდებულად ბელადების წინაშე და არა მოსახლეობის წინაშე. ისინი არ ფიქრობენ, რომ პროპორციული აი ასეთი სისტემის პროპორციული სიით ვინც არიან გასულები, რომ ისინი არიან ხალხის წინაშე ანგარიშვალდებული. ისინი არიან სიაში ვინც ჩასვა იმის წინაშე ანგარიშვალდებული. აქაც იგივე სიტუაციაა რა. მოხდეს საერთოდ არ აინტერესებს საზოგადოება, რაც ვთქვი, რომ მინისტრი კულტურის მიმართ უმეტეს ამ დროს ვთქვი, ამდენი კითხვები არსებობს, ხო, არსებობდა კულტურის სამინისტრო, მარტო გელათი ეყოფოდა ხო ყველაფერს. ანგარიშს ჩააბარებდა, ხო ელემენტარულად თუ ოდნავ პატივს ცემ იმ საზოგადოებას, რომელიც კულტურის მინისტრი ხარ, რა გამოგივიდა, რა არ გამოგივიდა, რა გაგდაწყებული, რა გადააბარე. შეხვდა პრემიერ-მინისტრს, მოვილაპარაკეთ და წავედით. ეს არის, აი, კანტორა არის. საქართველოს მთავრობა და ხელისუფლება დღეს არის კანტორა, სადაც აი ესე წდება მინისტრის ამბავი, პოლიტიკური თანამდებობის პირი კი არ არის რაღაცა. კანტორის მუშაკი არის რა. ასე უყურებენ სახელმწიფოს. იკითხება თინა რუხაძის პოსტში და ჩანს, რომ ის წავიდა გაბრაზებული, ეს არ ვიცი, არ მაინტერესებს. ამ კითხვაზეც გვიპასუხეთ და შემდეგ უკვე სხვა თემა. ნუ არ მაინტერესებს გაბრაზებული წავიდა, კაი ხასიათი წავიდა. აი საერთოდ არ მაინტერესებს. იმიტომ რომ შეურაცხყოფელი არის საზოგადოებისათვის მინისტრების ასეთი ქცევა. აი ადამიანები Facebook-ით და განთვლილად წავედი ჯანმრთელობის მდგომარეობა, ყველა სიტყვა ტყუილი არის შიგნით. რა წერია? და რასთავარია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საერთოდ ნოლი ანგარიშვალდებულება საზოგადოების მიმართ. აი ასე წახული მინისტრის. მუზარმაზარი პრობლემებით კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კიდე გავიმეორებ, სულ გავიმეორებ. გელათი ეყოფა ყველაფერს, რაც კულტურის სამინისტროს ჭირდება საქართველოში. სხვა თემებზე აღარ ვლაპარაკ. გელათი ეყოფა, რაც გააკეთეს. ნოლი ანგარიშვალდებულება საზოგადოების წინაშე. მინისტრი მიდის გელათი თავზე მენგრევა და ერთ სიტყვას არ ამბობს არაფერს და ბუდიშარი ხდის ბოლო-ბოლო. ხო, თუმცა გელათის პრობლემა ხა ობიექტურობა მოითხოვს აღნიშნოთ, რომ თინა რუხაძის მინისტრობის პერიოდში არ შექმნილა და ეს არის მოგვარდა? კიდე უფრო ადრე შექმნილი მინისტრები რითიც ინიშნებიან, რომ პრობლემები მოგვარდეს, ხო? და საზოგადოების წინაშე ანგარიშვალდებულებას რა უშლის, ხო? საზოგადოებას ანგარიში ჩაბარ რა გაკეთდა? ეს ხო ელემენტარული არის. აი დემოკრატიულ სახელმწიფოში ვცხოვრობ და რას ქვია, როგორ გვეუბნებიან, რომ ჩვენთან დემოკრატია არცად არ ხდება ასეთი რამე. ყველგან მინისტრები გრძნობენ ანგარიშვალდებულობას საკუთარი მოსახლეობის წინაშე. აურჩევლის წინაშე. ესენი არიან ანგარიშვალდებული, არ ვიცი ვის წინაშე. აი ესე პრემიერი შევხვდი და გადავწყვიტე და წავედი. ხო, სამწუხაროდ ასეთია მოცემულობა, რომელსაც მინისტრების წასვლის შემთხვევაში ვხედავთ. ნახოთ, გამოსწორდება თუ არა ამ პროცესის დასაწყისი სურათი. იქ ყველა მინისტრმა წინასწარ წარმოადგინოს ჯანმრთელობის ხომა, რომ მე არ გავიგოთ, რომ იმდენ დაუზიანდათ მინისტრობის ჯანმრთელობა. თუმცა ამაზე ხა შეიძლება პასუხად მივიღოთ ის, რომ ეს პერსონალური ინფორმაციაა და ამ ტიპის ინფორმაციების გასაჯაროება როგორც წესია. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია საჯაროდ ქვეყნება ყოველ წელს. იმიტომ რომ ის არის საჯარო თანამდებობა. ანუ ჩვენ უნდა ვიცოდეთ კონკრეტულად რა ჭერს ამ შემთხვევაში კულტურის ყოფილ მინისტრს. რომ მე არ გავიგოთ, რომ იმდენად აწუხებდა, იმდენად სულოდ ყოფილა, რომ თურმე ხელს უშლიდა მოვალეობის შესრულებაში მინისტრობის და
გადავრეკли, გადავიდეთ მოდით სხვა მნიშვნელოვან საკითხებზეც და ახლა ეროვნული თაობის სახელწოდებით შექმნილ მოძრაობაზე ვისაუბროთ, რომელიც აპირებს, რომ დადგეს ქვეყნის ღირებულებების, ეკლესიის და ტრადიციების დაცვის სადარაჯოზე. იცით, რომ MMA-ის მებრძოლი გიორგი ქართველიშვილი იქნება ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელი. აი მოძრაობა ქრისტეს და რელიგიის დაცვის სახელით გითხარით, რას ფიქრობთ ამ ხალხზე, რამდენად ემუქრება ეკლესიას, ტრადიციებს, ქართულ ფასეულობებს, საფრთხეს, შესაბამისად, რამდენად საჭიროებს ეს ყველაფერი დაცვას და თუ ასეა, ვინ უნდა იცავდეს სახელმწიფო თუ აი ასეთი არაფორმალური, ასე ვთქვათ, დაჯგუფებები. კითხვა ჩემი აზრით ისტორიკურია, ყველას უნდა იცავდეს კანონი, თუ ეს რამე ემუქრება, რომ არაფერი არ დაემუქრება. რაც შეეხება ეკლესიას, რა ემუქრება, თუ კი ეკლესია ქრისტეს სახელით ძალადობასთან გაიგივდა ქვეყანაში, მაშინ ეკლესია სერიოზულად დაემუქრება საფრთხე საზოგადოების მხრიდან, იმიტომ რომ ის დაკარგავს საზოგადოების ზრდობას. არაფერი იმაზე შეურაცხყოფელი არ არის ქართული ტრადიციებისათვის, როდესაც ტრადიციების დამწვრად გამოხავთ მუტრუკი, რომ სამი კაცი ერთ კაცს უწყავს, რომელიც სულთან ერთად მოდიოდა. ამაზე რძენი ქართული ტრადიციებისათვის არაფერი არ ყოფილა. კაცი რო სულთან ერთად მოდიოდა, იმასაც არავინ არ ხლებულობდა. ამ ხალხის ტრადიციები ეს როგორც მოსახლე ჩინური ენის გრამატიკა. არაფერი საერთო არა. აქ ეს არის პირდაპირ ხელისუფლების და მისი ძალოვანი სტრუქტურების სკოლა არ არის, მაგრამ უშიშროების ყოფილ შეფთან ერთად გადაღებული სურათები გამოფინეს იქ. ეს არის დაშინების ცდელობა საზოგადოების, როგორც ამას რაღაცა ხო უნდა მოაყოლონ, ასე მოვალ და გაგლახავთ ხო არ იქნება, არა, ტრადიციებს იცავენ. აი ეს ყოფილა ქართული ტრადიციები. დაცვა. რა ვიცი, შოთა რუსთაველს გალახავდნენ და ის რო დაგოგოზობიათო კმარად გალახავდნენ. კაფეაობა გაუგიათ რა არის? ვახუშტიკოთაშვილი და ლექსიკი ჯარაულის კაფეაობა უნდა საერთოდ კაფეაობაში რა ლექსიკა გამოიყენება იციან? აი რა არის მაშინ რა უნდა ელაპარაკო ახლა ადამიანები თუ არა ქართული ტრადიციების დაცვა და აქვე ხა საქართველოს არაფორმალური დაჯგუფებების ძალიან მძიმე წარსული და გამოცდილება აქვს. ხო გუშინაც ვისაუბრეთ ამ თემაზე ჩვენს სტუმრებთან, თუმცა აი კიდევ ერთხელ ისტორია რომ გავიხსენოთ, რა პროცესამდე მიიყვანა ქვეყანა მსგავსი ტიპის მოძრაობებმა და დაჯგუფებებმა წლების წინ და აი სანამდე შეიძლება მივიდეთ ახლა მით უფრო რომ აი უკვე გვესმის განცხადებები იმის თაობაზე რომ აღნიშნული მოძრაობის წევრები ძალასა და კუნთებს თუ კი აჩვენებენ და განსხვავებული აზრის მქონე ადამიანებს ფიზიკურად დაუპირისპირდებიან, ამაზე სამაგიეროს მიიღებენ და აი მუშტის მოღერება უპასუხოდ არ დარჩება. შევდივართ თუ არა ძალიან საფუფათო ფაზაში და რამდენად შეგვიძლია დღევანდელ ვითარებას დავარქვათ სამოქალაქო დაპირისპირების ზღვარზე ყოფნა. ვინც მახულს აიღებს ის მახულითო განეგმირების, რომ ქრისტეს ესე აკეთებს. ესენი ქრისტიანობას ხო იცავ? კარგად წაიკითხონ, სახარებად წაიკითხონ კარგად. საქართველოში როდესაც ხელისუფლებმა დაიწყეს ამის გაკეთება, ყველა ხელისუფლება წაუწდა ვერტმაკლებად ხელს. ყველა უცუდად დაამთავრა მერე. მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება შემთხვევა, როდესაც მხოლოდ ხელისუფლებები არ დაამთავრებდა. ეს შემსრულებლები ყველა სრულების შემდეგ ხდებოდა ესე, რომ ვინც ასრულებდა აი ამ გინძურ დავალებებს, მერე ხელისუფლება ესე გარდამავალიც მთელი დროშისავით გადმოიბირებდა ხოლმე. სულა არ არის, ხო? ნაცების დროს ვინც ამაშვებოდა, დღეს კოცების დროს. აი ცუდად დასრულება რას ნიშნავს, ესეც რომ გამგვიმატოთ. ყველა ხელისუფლების წარმომადგენლები ციხეებში წავიდნენ საქართველოში თუ გავიხსენებთ. რაც დამოუკიდებლობა შეუერთდეს ხელისუფლების წარმომადგენლები წავიდნენ და ლურების ნაწილი გაიქცა ქვეყნიდან და სხვა ქვეყნის მოქალაქეობა მიიღო სააკაშვილის ვიცით რაც ხდება. სუდან დამთავრება ნიშნავს სუდან დამთავრებას, რომ უბრალოდ პასუხის გება. სუდან დამთავრება არის, როდესაც ადეიშვილს დაინახავენ ევროპაში, ქართულს დაინახავს, მე არის გასწრება და ჩაასრას მეტროში თუ ვერ ჩაასრას. და გაიხსენეთ როგორ გონორზე იყო, როცა საქართველოში იყო ბერია ეგონა თავი. მანო მერაბიშვილმა ცუდად დაამთავრა, ადეიშვილმა ცუდად დაამთავრა, გაქცეულები არიან აქ. სურადეიშვილი ნიჭიერი კაცი იყო. არის ალბათ დღესაც. მაგრამ ცუდად დაამთავრეს. სულ ამას ამონება კიდე გავშვის გაგრძელება ქვეყანაში, მაგრამ ვერავინ ჭკუას ვერ სწავლობს ამ ქვეყანაში. ყველას მიაჩნია, რომ რაღაცა პოლიტიკური საფრთხეს რო დაინახავენ, რომ აი მათი
ხარდაჭერა მცირდება და რაღაცა გონიათ რომ ძალისმიერი მეთოდებით ამ ქვეყანაში ვიღაცას შეაშინებენ. და ამ ქვეყნის ისტორია არ ეციან საქართველოს ისტორიაში ვერ მეტყვით 24 საუკუნე ამ ქვეყანას სახელმწიფო ამ ფორმით იმ ფორმით გონდა რომ შიდა ძალებზე მხოლოდ შიდა ძალებზე დაყრდნობით ვინმეს დიქტატურა დაემყარებინოს. აი აზიაში და ევროპაში ცასტიკი მეფეები ყოფილან. საქართველოში ვერ გაიხსენებ ამას, იმიტომ რომ იცოდა მმართველმა რომ გლეხი რო გლეხი იყო, აი სამართლის წიგნები ნახო საქართველოში გიორგი ბრწყინვალეს დროს აღებული ძეგლისდება ნახო. შეურაცხყოფას ადამიანის თუნდაც გლეხი ყოფილიყო, არავინ არ კადრულობდა, იმიტომ რომ იცოდა რომ დაიჯდებოდა. იმიტომ რომ ბოლო-ბოლო იცოდა რომ ის ხანჯალი შეიძლება ამოეღო და დაეღო. აი როგორ ფიქრობთ ამ ყველაფერს, აი ამ რისკებს ქართულ ოცნებაში ვერ ხვდებიან, ვერაცნობიერებენ? იმიტომ რომ უვიცები არიან. აბსოლუტური უვიცები არიან. საზღვარგარეთ კოლეჯის და თუნდაც უნივერსიტეტის დამთავრება ეს იმას აღნიშნავს რომ შენ ან სწორი მოქალაქე გაიზრდები ან ცოდნა გექნება საზოგადოების განვითარების ისტორიის განსაკუთრებით შენი ქვეყნის. უვიცები არიან. უახლოესი ისტორიის გაკვეთილებს ვერ სწავლობენ. ადეიშვილის, მერაბიშვილის აი მაგ თვალწინობდა, ხო? იმასაც ყველას რატომღაც მიაჩნია რომ ეს ისტორია მათზე დაისვენებს ან თვალს მოჭუტავს, თვალს ჩაუკრავს და გაატარებს. ისტორიას თავისი კანონზომიერებები აქვს. ეს ხალხი, რასაც ხელისუფლება აკეთებს, არის სამარცხვინო, იმიტომ რომ სიტყვა ეროვნული, საერთო და პატრიოტული ცდილობენ დაუკავშირონ, ამას აკეთებენ, რომ ქართული ეროვნული ეს არის ანტიდასავლური, ანტიდემოკრატიული და ძალადობრივი. აი ამ ნარატივს ქმნის ეს ხელისუფლება. არავის არ შერჩენია და არავის არ შერჩება. და მოუტრიალდებათ ეს. ძალიან არ მინდა რომ ეს ასე მოხდეს, რომ საქართველოში კიდევ ერთხელ ხელისუფლებები იმ გზას დაადგენ, რაც წინა ხელისუფლება დაადგა, პასუხისმგებლობის მაგალითად, მაგრამ ნუ არ ჩერდებიან. აი ამის იმცდელობა, რომ როდესაც აი სამი კაცი ხვდება, პატარა ბიჭი, ახალგაზრდა ბიჭი და გალახავენ. აი როგორ შეიძლება მე ილაპარაკო იმაზე, რომ ეს ხელისუფლება შეიძლება რაიმეს იმსახურებდეს და აი სამხარადიტო სამხარაძე და ისინი რასაც ახალგაზრდა გოგოსთან საშუალო ხარ დედის გინებას შულები რო ყავს და გინებას მიაწერს ახლა. იმ ხელისუფლებას რა უნდა მოვქო. რამდენი ბავშვი არის გალახული სახლებთან ჯგუფურად ხვდებოდნენ, ეს არის ქართული ტრადიციები, ერთ კაცს რო ჯგუფურად ხვდებიან, ცემენ და გარბიან. ეს არის ქართული ტრადიციები. ქართული ტრადიციები ყოფილა ის, რომ ხმის სახელს ამოიფარებიან ტროლფულს და ვიღაცებს ურეკავენ და დედას აგიმებენ. ეს არის ქართული ტრადიციები ამ ხელისუფლების თვალსაზრისით, ესენი მელაპარაკებიან ტრადიციებს. და ვიღაცას გონია რომ ეს ესე დამთავრდება, არ დამთავრდება რა. ხო, აი რა გაგრძელება მოყვა მაშინ ამ ყველაფერს ქვეყნის შიგნით ახლა საზოგადოების უკვე საკმაოდ დიდი ნაწილის განწყობები როგორია ამას ხედავთ, ახლა გითხარით რა შეიძლება დღევანდელ მოცემულობაზე გააკეთოს დასავლეთმა და განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ამ კონტექსტში ძალიან მძიმე განცხადება მოდით შევეხოთ აი ბოლო დღეების დაკავებების სერიებს, რაზეც სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს განცხადება მოვისმინეთ და აი მოდით გავაცნოთ მაყურებელს ის კომენტარი, რომელიც სწორედ ადმინისტრაციული წესით ბოლო დღეების განმავლობაში ჯამში 15-მდე პირის დაკავებაზე რადიო თავისუფლებას გამოუგზავნა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ. ტრამპის ადმინისტრაცია მკაფიოდ განაცხადა, რომ შეერთებული შტატების სიტყვის თავისუფლებას მიიჩნევს ფუნქციონირებადი საზოგადოების ფუნდამენტურ საფუძვლად და ჩვენ მტკიცედ ვეწინააღმდეგებით ცენზურასა და იმ შემზღუდავ კანონებს, რომელიც გამოიყენება არასასურველი შეხედულების მქონე ადამიანების ხმის ჩასახშობად, როგორც ეს ქართველ პარტნიორებსაც გაუზიარეთ, საუბარია სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლების წარმომადგენლებზე, სტაბილურობა მოითხოვს პოლიტიკურ ოპოზიციას, რომელიც სახელმწიფო ინსტიტუტებთან მოქალაქეების სახელით თანამშრომლობს, იმ მოქალაქეებისა, რომელმაც მათ ხმა მისცეს, პოლიტიკური სტაბილურობა, რომელიც შეხედულებების ფართო წარმომადგენლობით არის უზრუნველყოფილი, წარმოადგენს იმ ფაქტორების ნაწილს, რაც საქართველოს ამერიკული ინვესტირებისთვის უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობისთვის და გრძელვადიანი სტრატეგიული პარტნიორობისთვის სანდო პარტნიორად აქცევს. ჩვენ შეშფოთებული ვართ საქართველოს მთავრობის მიერ შექმნილი სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლის სამმართველოს გამო სიცრუესა და მცდარ შეხედულებებზე საუკეთესო პასუხი მეტი სიტყვის თავისუფლებაა და არა იძულებით დამყარებული დუმილი. ეს არის კიდევ ერთხელ საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების განცხადება ბოლო
დღეების დაკავებების სერიაზე. აი რა ფაზაში შევედით ორ კითხვას დაგისვათ ერთდროულად ბატონო ირაკლი შეურაცხმყოფელი ლექსიკის გამოყენების გამო კონკრეტული პირების დაპატიმრებით და მეორე მხრივ აი როგორ უნდა შეფასდეს უშუალოდ ვაშინგტონის პოზიცია. რამდენად შეიძლება ეს განცხადება დავინახოთ როგორც ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ქართული ოცნების გაფრთხილება. მე რამდენად ვიცი საკმაოდ დიდი ფული ეხარჯება ეგ სენატორებზე. კონგრესმენებზე სამუშაოდ იმისათვის რომ რამენაერად საქართველოსკენ შემოტრიალდეს. აი, როდესაც ლაპარაკობთ, შეიძლება ვინმეს ეწყინოს, რომ არ იციან ეს ისტორია საქართველოსი, მეთქი მათ შორის უახლოესი. ბეიკერი იყო უახლოესი მეგობარი შევარდნაძის. ის ფორმულა, რომელთაც საქართველოში არჩევნები უნდა ჩატარებულიყო, მან ჩამოიტანა საქართველოს ფაქტობრივად ბანდურობა. წინა ხელისუფლება, რომელიც ფავორიტი იყო ამერიკის შეერთებული შტატების, ხო, სააკაშვილის დასამალე ოქროს ბიჭუნას ეძახდა რაღაცა. საქმეზე რომ მიდგა, როდესაც ძალიან ცუდად დაიწყო მოქცევა ხელისუფლებამ, მათ საკუთარ თავს გამოუტანეს მაშინ განაჩენი. ამათაც გამოაქვს განაჩენი საკუთარი თავს. ეს არის პირველი განცხადება, რომელიც ღიად არის დაყენებული პირობა, დემოკრატია, ღიად არის დაყენებული პირობა სტრატეგიული თანამშრომლობის. აი სუფთა ფურცლიდან დავიწყოთ ურთიერთობა და გადავტვირთოთ, რომ ვთქვი უთხრეს რაც არის საჭირო, ხო? ნაწილი იმისა, რომ ჩვენ გქონდეს სტრატეგიული პარტნიორობა, არის შენი დემოკრატია. რომ ადამიანის უფლებები უნდა დაიცვა, გამოხატვის თავისუფლება უნდა დაიცვა და ასე შემდეგ. აქედან ხო, ლაპარაკი იმაზე, რომ დასჯადი არის საზღვარგარეთად ბევრ ქვეყანაში. კი, ოღონდ ერთი ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი განსხვავება არის თავისუფლად სასამართლოს პირობებში არის დასჯადი. და არა იმ სასამართლოს პირობებში. აი, როდესაც პარლამენტში გიჟის თითო სამხარაძე, რომელიც დედის გინებები ოპოზიციის და აქტივისტების მიერ ყველას საკითხული და კაციშვილს არადოს პასუხი არ მოუთხოვია, მათ შორის არც იმ სამსახურს, რომელიც შექმნას, ხო? და აქ ადამიანებს იჭერენ და ათასობით ლარს აღთევინებენ, ან ციხეში უშვებენ იმაზე ნაკლები გინების გამო, როდესაც აი ამ განსხვავებას ხედავ და თუ ვინმე გონია, რომ ამერიკელებმა კითხვა არ იციან და მაგალითად სუცქსელების მონიტორინგი არ მიმდინარეობს ეს მონიტორინგი უნდა უთხრა ყველას. და ამას რო წერენ, ისინი ძალიან კარგად აკვირდებიან იმას, თუ როგორ მიუხრომელი არის ქართული სასამართლო და ქართული ხელისუფლება, მათ შორის აი ამ სკაბრეზული გამონათქვამების და დედის გინებების მიმართ. ხელისუფლებისათვის გაგება, ანუ გაგება ნიშნავს იმას, რომ როგორ აეგერ ქართულ ტრადიციებს, მაშინ მოსულა ადამიანის ემა, ნინოც ქალბატონი წილოსანი ხალი, დედა რო აი ამას იტყვის, გამართლებს ფაქტობრივად რაც მოხდა მაშინ. როდესაც დაფთა სამი კაცი ერთ წუთხოვ. აი ეს ადამიანები მელაპარაკებიან, ეროვნულ ყველაფერს ვერ გავატარებთო, ასეთი იყო უშუალოდ ყველაფერი შენს მიმართაც არ გაატარებენ. ნუ ამითი დამთავრდება ეს ყველაფერი და აბსოლუტური მე არ ვიცი რა. ასეთი უცოდინრები როგორ უნდა იყვნენ ამ ქვეყანაში ხო ცხოვრობდნენ. გადახედონ ერთი როგორ გონორზე იყვნენ წინა ხელისუფლების წარმომადგენლები ძალობები და სად არიან. და რატო გონიათ, რომ ესენი უკეთესები არიან და ამათ საზოგადოება გაუტარებს? არ გაუტარებს. და ჩვენი ამოცანა არის, რომ მივახციოთ იმას, რომ ეს ხელისუფლება მშვიდობიანად გაუშვათ. სხვა გამოსავალი არ არის. იმიტომ რომ ეს ადამიანები გადასული არიან ჭკუიდან. აი სრული ამ სიტყვის მშვიდობიანად გაშვება ნიშნავს ისევ სწორებას მომავალ არჩევნებზე და ისევ არჩევნებზე. რა თქმა უნდა, ნიშნავს სწორებას მომავალ არჩევნებზე და ოპოზიციის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ამოცანა არის ჩამოაყალიბოს კაფიო კრიტერიუმები რა არის კანონმდებლობაში შეასრულებული იმისათვის, რომ ჩვენ მეტნაკლებად საქართველოში მოხოვოს სამართლიანი პირობებით არჩევნების ჩატარება. და ეს უნდა იყოს ძალიან კაფიო, აი 2009 წელს მაგალითად მაშინდელი პარტიები დაუწყდნენ და მოვიფიქრეთ რა იყო გასაკეთებელი და ჩამოვაყალიბოთ ჩვენი წინადადებების არჩევნო სისტემასთან დაკავშირებით. აი მართა დებატები მაშინ რო არ გაყიდულიყო რამდენიმე ვიცი ძალიან კარგად რა თქმა. მაგრამ ერთიანი პოზიცია იყო ცნობილი. დღესაც არის იგივე გასაკეთებელი, იმიტომ რომ თუ ეხლა მიმციცახის კიდე
უნდა გამოვტოვოთ ეს ნიშნავს რომ ისინი მათ უნდა უზრუნველყო ქართულ ოცნებას კონდეს საკონსტიტუციო უმრავლესობა. მომავალ პარლამენტში. ეხლა ამისი ბოიკოტი. ამიტომ უნდა ჩამოყალიბდეს მთელი ოპოზიცია და სამოქალაქო საქმე. რა პირობები არის მისაღწევი და ეს უნდა გახდეს საერთაშორისო ასპარეზზე ძირითადი მოთხოვნა საკითხია, რომ ჩვენ სამართლიან არჩევნებს ამ ქვეყანაში მივაღწევთ. ან ვიღაცამ მითხრას ალტერნატივა რა. მაგალითად ბოიკოტისტები ყოველ შემთხვევაში ნაწილი ამ ფლანგიდან პოლიტიკოსებს გულისხმობ ფიქრობს რომ მუშაობს ბოიკოტის გეგმა ქართული ოცნების წინააღმდეგ და ის რა მდგომარეობაშიც დღეს ხელისუფლება მათი აზრით არის სწორედ და მათ შორის ბოიკოტის გეგმის დამსახურება. ხელისუფლება მდგომარეობაშია ერთია, ოპოზიცია მდგომარეობაშია და საერთოდ ქვეყანა მდგომარეობაშია ვაკვირდებით. თითქმის მივედით სანქციებამდე, ოპოზიცია ერთად არ წარმოდგენილი, ხელისუფლების ყველა დონეზე ყველა ორგანო 100% არის დაკომპლექტებული ერთი პარტიის მიმართ და ამ ხალხს მიაჩნია რომ რამე მუშაობს, მათი გაკეთებული. ამ გადმოსახედიდან ბოიკოტის გეგმამ არ იმუშავა და შეგვიძლია ვთქვათ რომ ფიასკო განიცადა. გეგმა უზრუნველყო ის რომ განუყოფელი ძალაუფლება, განუყოფელი ძალაუფლება აქვს ქართულ ოცნებას. ეხლა თუ უზრუნველყოფთ იმას რომ რა ქვია საკონსტიტუციო უმრავლესობით მიიღო ბოიკოტის გეგმა, მე მიულოცავ ბოიკოტის მომხრეებს ამას. რომელზეც დამწუხრდი იქნება ამ ქვეყანაში. და თანაპასუხისმგებლები ოცნებასთან ერთად უბრალოდ ბოიკოტის მომხრეები იქნებიან რა. იმიტომ რომ ეხლა მიდის ყველაფერი აი ბოიკოტის მომხრეებს მიყავთ იმისგან რომ მივიდეს ქვეყანაში დამყარდეს აი ესეთი სიტუაცია რომ საკონსტიტუციო უმრავლესობაც მიიღონ, რაც ერთადერთი რაც არ აქვს, რაც ძალიან უნდა სხვათა შორის. ნუ 10-იან აი რომ მოვიდა ხელს სულ უნდა და თავ საკონსტიტუციო უმრავლესობის მიღწევა და აი ახლა ბოიკოტი. აი რატომ დათ მოდით ბოლო კითხვა ეს. ძალიან მარტივია. აი რას გააკეთებს პირველ რიგში თქვენი აზრით ქართული ოცნება თუ კი პარლამენტში საკონსტიტუციო უმრავლესობას განიყენებს. არის ეჭვი რომ შესაძლოა კონსტიტუციიდან აი ეს მთავარი მუხლი, ერთ-ერთი მთავარი მუხლი ამოიღონ, რომელიც შემთხვევაში ის არის მთავარი მუხლი. ბევრად საშიში მუხლები შეიძლება შემოვიდეს მათ შორის. დემოკრატიის რესპუბლიკის თვალსაზრისითაც და კიდევ ბევრი რაღაც. საკონსტიტუციო უმრავლესობა პირველ რიგში ჭირდებათ იმისათვის, რომ მიიღონ აბსოლუტური ძალაუფლება. დღეს აბსოლუტური ძალაუფლების მიღებას აკლიათ საკონსტიტუციო უმრავლესობა, იმიტომ რომ მათ კონსტიტუციაში ვერ ცვლიან ისე როგორც კონსტიტუციას ვერ ცვლიან ისე თქვენ მიგაშლიათ რომ ის მუხლი არის მთავარი, რო არაფერი არ შეიცვალოს იმ მუხლში და რა. აი დარჩა ის მუხლი და რა. ევროპისკენ ვიდივართ ახლა. ეს აფერში არ უშვებს სინამდვილე. ეს მუხლი უფრო არის დეკლარაციული მუხლი, რომელიც აჩვენებს შენი სახელმწიფოს სწრაფვას ევროინტეგრაციისათვის, მაგრამ ეს მუხლი პოლიტიკის განხორციელებაში ხელი არ შეუშლია ქართული ოცნებას. ჩვენ რაღაცა ფეტიშებს ვაკეთებთ, ხოლმე ბევრად უფრო საშიში რაღაცები შეიძლება მოხდეს კონსტიტუციის შეცვლით შიდა პოლიტიკურ ველზე, რომელიც აი ამ ავტორიტარულ ძალაუფლებას განამტკიცებს. ეს უფრო საშიში არის, ვიდრე იმ მუხლის ამოღება. იმიტომ რომ ის მუხლი იწერება თუ არ იწერება, თუ კი სახელმწიფოს ექნება ევროინტეგრაციის კურსი, ის კურსი განხორციელდება. არჩევნებში მონაწილეობა ეს არის მოკლედ ოპოზიციური სპექტრისადმი თქვენი მონაწილეობა არა. პირველ რიგში ამასთან არ ჩამოყალიბდნენ რა პირობებში იღებენ მონაწილეობას არჩევნებში და რა არის მისაღწევი სამართლიანი არჩევნებისათვის. გვინდა არ ყოფილს დასავლეთმაც, საქართველოს მოსახლეობამაც, მთავრობამაც, ყველამ უნდა იცოდეს რა პირობებში ჩატარდება, რა პირობებში არის საქართველოში ჩასტარბელი მეტნაკლებად სამართლიანი არჩევნები. კიდევ ერთხელ რეალისტური უნდა იყოს ეს მოთხოვნები. ის რაც გვესმოდა წლების განმავლობაში, რომ ერთადერთი ესენი უნდა წავიდნენ და მერე ჩატარდება ყოველგვარი არჩევნები. არჩევნების დღე გვახსოვს 2020-ში რომ გამოდიოდნენ და როდესაც აგერ გზაზე არიან, ხო აეროპორტში გარბიან უკან. ამოვიღოთ ერთი ის ჩანაწერები იმ ხალხის. ესე არა რეალისტური მოთხოვნები. აი ეს რეალისტური და სამართლიანი მოთხოვნები, აი თქვენ თუ შეგიძლიათ თუ შეიძლება დღეს ცოტა არ მინდა ვინმეს რამე უკარნახო ამ სიტუაციაში, ეს სერიოზული დასაჯდომი თემა არის, მათ შორის პირველ რიგში პარტიების. მე არ მინდა ესე გამოვაგდო, რომ ეს არის. ეს არის თემა, რომელზეც უნდა დასხმენ პირველ რიგში პოლიტიკური ექსპერტებიც და უნდა ჩამოყალიბონ. თავის დროზე ჩვენ, როდესაც მე ვიყავ პოლიტიკაში, ჩამოყალიბებული იყო ეს რა იყო საჭირო ნორმალური არჩევნების ჩატარება.
არქნაი ხელისუფლებამ და ბოლოს კაიტურად დაიჭირა. მადლობა ირაკლი სტუმრობის თქვენი პოზიციების გაზიარებისთვის ირაკლი მელაშვილს დავამშვიდობებით. ახლა რეკლამის შემდეგ კიდევ ერთი სტუმარი შემოგვიყვება, ასე რომ დაგვიყვებით. მაშასე რეკლამა დასრულებულია, ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და წარმოგიდგენთ ჩვენს კიდევ ერთ სტუმარს, პარტია თავისუფლების მოედნის ეროვნული საბჭოს წევრი თამნა გამყრელიძე მოგება ჩვენთან. გამარჯობა თამნა და მადლობა რჩება. თამნა, აი მოდით აქტუალური საკითხების შეფასება დავიწყოთ ახალი ამბით. კულტურის მინისტრი თინა თერუხაძე გადადგა პოსტი და როგორც ის თავად აცხადებს, მიზეზი არის მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა, მჭირდება მკურნალობის საგანგებო კურსის გავლა, რის გამოც ვერ შევძლებთ მინისტრის მოვალეობის ჯეროვნად შესრულებასო წერს უკვე ყოფილი მინისტრის სოციალურ ქსელში. აი გიჩენთ თუ არა რაიმე კითხვას მისი გადადგომა და მეორე მხრივ აქვე და ბარემ აი კულტურის მინისტრის პოზიციაზე მისი საქმიანობაც რომ შევაფასოთ, თინა თერუხაძე წელიწად ნახევრის განმავლობაში კურირებდა ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან სფეროს. აი როგორ ფიქრობთ, რითი დაამახსოვრდება რუხაძე კულტურის და სახელმწიფო სფეროს წარმომადგენლებს? დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, ნებისმიერი მინისტრის მოსვლა და წასვლა ერთნაირად ბუნდოვანია ქართული ოცნების რეჟიმის ქვეშ. პრინციპში ნებისმიერი მინისტრის საქმიანობა დაგვამახსოვრდება არაპროფესიული საქმიანობით, დაგვამახსოვრდება კორუფციით, დაგვამახსოვრდება იმით, რომ ისინი ანტიეროვნულ საქმეს აკეთებდნენ და ანტიეროვნულ რეჟიმს ემსახურებოდნენ. კონკრეტულად ამ ადამიანის, რა თქმა უნდა, ეს რაღაცა ბუნდოვანი ზოგადი მიზეზის დასახელება კიდევ ერთხელ ადასტურებს და აჩენს განცდას იმისა, რომ ყველაფერი ხდება არაგამჭვირვალედ. გადაწყვეტილების რეალურ მიზეზს ჩვენ ვერ ვიგებთ მათგან და შეგვიძლია მხოლოდ დავასკვნათ ის, რომ მან არ შეასრულა რაღაცა, ან სხვა რაღაცა ისეთი საქმე რაღაცა ისეთი მოხდა, რის გამოც მას მოუწია, რომ რაღაც უნდა მომხდარიყო, ეს უნდა ვიბარაუდოთ. ან რაღაც არ შეასრულა, ან რაღაცა მოვლენა მოხდა. მართლა ეკითხა კონკრეტულად კულტურის მიმართულებით მე არ ვარ ექსპერტი ამ ვიდეოს შესაბამისად სჯობს რომ სხვა. კეთილი, აი წინა სტუმარსაც ვკითხე და ახლა თქვენც მინდა იგივე კითხვა დაგისვათ უკვე იმ ფორმასა და გარემოებაზე, რითაც მინისტრების წასვლის შესახებ ვიგებთ ხოლმე ბოლო წლების განმავლობაში და შემდეგ უკვე სხვა თემებზეც გადავალთ. აი გულისხმობ განცხადების, გაწყვეტილების გამოცხადებას უფრო სწორად სოციალურ ქსელ Facebook-ში, თითქოს ის ვინც Facebook-ით გვამცნო ბოლო წლების განმავლობაში გადადგომის შესახებ, რაღაცნაირად რჩება შთაბეჭდილება, რომ მთავრობიდან სავარაუდოდ წავიდა გაბრაზებული. აი რამდენად შეიძლება ეს აღქმა იყოს საფუძვლიანი და ზოგადად რატომ ვიგებთ ხოლმე მინისტრების გადადგომის შესახებ სოციალური ქსელებიდან? ხო, დღევანდელი სისტემა არის სრულიად არაგამჭვირვალე. ანუ რის საფუძველზე ინიშნებიან ეს ადამიანები და შემდეგ რის საფუძველზე იხსნებიან ამ რეალური მიზეზების შესახებ საქართველოს ანუ მოქალაქეები ამას ვერ იგებენ. თავისთავად ცხადია, რომ ეს ადამიანები ემსახურებიან არა ქვეყანას, არამედ პარტიას ემსახურებიან, ამას ხედავთ მუდმივად და მათი წასვლის ახლა თავადაც არავინ, ანუ თავად ქართული ოცნების მსახურები, ასე ვთქვათ, არიან ყველაზე დაუცველი ადამიანები და ყველაზე მოწყვლადი გარკვეული თვალსაზრისით დღევანდელ დღეს, იმიტომ რომ ისინი დიდი ალბათობით ასრულებენ ისეთ საქმეს, რომელზეც შეგიძლიათ შემდეგ კომპრომატები გქონდეთ ამ ადამიანზე და შემდეგ ხარ მე გამოჭერილი ამ სისტემაში და თუ დადგა საჭიროება შემდეგ გამოიყენებენ ამ ფაქტებს ჩვენს წინააღმდეგ. არც არავინ გეკითხება, როდის წახვალ პოსტიდან და როდის მოხვალ პოსტზე და მუდმივად ხარ გამოჭერილი და მათ დაქვემდებარებაში. ანუ ეს არის რაღაცა სისტემა, რომელიც მათ შექმნეს და რომლებიც პრინციპში ეს ადამიანები თანხმდებიან, რომ ამ სისტემის ნაწილი გახდნენ. ეს ადამიანი სავარაუდოდ აი ამ სისტემის ნაწილია, რომელიც აი ესე ფუნქციონირებს. ეთილი რაც შეეხება სხვა მნიშვნელოვან საკითხებს კვლავ შეფასების საგანია MMA-ის მებრძოლის გიორგი ქართველიშვილის მიერ ქართული ღირებულებების და ფასეულობების დაცვის სახელით მოძრაობის დაფუძნება და ახლა უკვე ამაზეც ვისაუბროთ. ეროვნული თაობა ასე ერქმევა ორგანიზაციას, რომელიც გუშინ უკვე ოფიციალურად დაფუძნდა, ანუ გაიარა შესაბამისი რეგისტრაცია. აი გითხარით, როგორ უყურებთ ამ მოძრაობის შექმნას? როგორც პირადად თქვენ, ისე თქვენს პარტიაში თავისუფლების მოედანში და აქვე გვესმის განცხადებები, რომ ამ მოძრაობის უკან უნდა დავინახოთ ქართული ოცნება
იწება და რომ ხელისუფლება აპირებს, ასე ვთქვათ, კუთმაგარი ბიჭები გამოიყვანოს წინა ხაზზე. აი რაში სჭირდება თუკი ეს ასია კუთმაგარი ბიჭების წინა ხაზზე გამოყვანა ქართულ ოცნებას და რამდენად შესაძლებელია მეორე მხრივ თუკი მართლა ეს არის მიზანი და ამ მოძრაობის უკან ხელისუფლება უნდა დავინახოთ, რამდენად შესაძლებელია ცემით შეაშინო ის ადამიანები, რომლებიც აი როგორც ვხედავთ, რომლებსაც უბრალოდ ციხეც კი ვერ აშენებს. ქართული ოცნება ცდილობს დააკანონოს უკანონობა და მსგავსი ორგანიზაციები ემსახურება სწორედ ამ უკანონობის დაკანონებას, ასე ვთქვათ. ისინი რეგისტრირდებიან ამოფარებული რაღაც ზოგად ფრაზებს, რომ სიწმინდე, ღირსება და ასე შემდეგ. და პრინციპში ქართული ოცნების ხელისუფლება არის მთლიანად გამყარებული ძალადობით. ანუ მას სხვა საყრდენი აღარ დარჩა არანაირი და მთლიანად მას სჭირდება ესეთი ჯგუფები იმისათვის, რომ რაღაცნაირად რეპრესიაში და ძალადობით შეძლოს ადამიანების დამორჩილება. თუმცა როგორც ხედავთ, ისინი დიდი ხანია შეიძლება ახლა ოფიციალურად დარეგისტრირდნენ, მაგრამ თვითონ აი მსგავსი ადამიანთა ჯგუფები, სადაც დიდი ხანია ქვეყანაში ესე მუშაობენ. რომ ქართული ოცნება, როდესაც მას დაუდგება საჭიროება, გამოიძახებს მის ასეთ ჯგუფებს და შემდეგ ისინი ძალადობენ მოქალაქეებზე და აი ამით ცდილობს მათ შეჩერებას, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ ეს არ მუშაობს. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ცუდი პრეცედენტი, მაგრამ მსგავსი ჯგუფები ხა ისტორიის მანძილზე ხა გვესმის, რომ ადარებენ მაგათად მხედრიონს წლების წინ იყო მაგათად მმკ მართლმადიდებელ მშობელთა კავშირი. ანუ მსგავსი ჯგუფები ყოველთვის იქმნებოდა და ხშირ შემთხვევაში მათი მიზანი სწორედ ეს იყო, რომ სხვადასხვა ესეთი ძალადობრივი მეთოდებით ხალხში ეს პროტესტი და კრიტიკული აზრი ჩაეხშოთ, მაგრამ ეს დიდი ალბათობით საწინააღმდეგო შედეგს გამოიწვევს. ყოველთვის ეგრეა, რომ როდესაც შენ ძალადობ შენს მოქალაქეებზე, პირველ რიგში ეს შენს სისუსტეზე მეტყველებს და მეორე, რომ მოქალაქეებში ეს პირიქით ბრაზს კიდევ უფრო ზრდის. შესაბამისად, ნებისმიერი ესეთი ქმედება მათი, ანუ პირიქით უარყოფით რეაქციას გამოიწვევს მოქალაქეებში და რაც შეეხება თვითონ ამის მიზანს, საქართველოს ამოსავალი წერტილი არის საქართველოს კონსტიტუცია. ანუ ჩვენ თუ გვინდა ჩვენი ღირსებაც ჩვენი კონსტიტუცია, ჩვენი სიწმინდეც ჩვენი კონსტიტუცია და ყველაფერი სხვა არის საქართველოს კონსტიტუცია. ანუ სხვა მიზანი არ უნდა გააჩნდეს არც ერთ მთავრობას. მთავრობამ უნდა დაიცვას საქართველოს კონსტიტუცია და საქართველოს კონსტიტუციიდან ამომავალი სტრუქტურებით და ჯგუფებით და ასე შემდეგ უნდა იქნეს სახელმწიფოში წესრიგი დამყარებული. და ეს სხვა ალტერნატიული, ძალადობრივი, შაუბნელი ქვეყნის და სახელმწიფოს შექმნა, ну, გასაგებია, რომ ერთადერთი გზა დარჩა ქართულ ოცნებას. მაგრამ ну, ეს აი ჩვენ ხედავთ, რომ ისინი რეალურად ცდილობენ, რომ ამ სახელმწიფოში შექმნან მეორე სახელმწიფო, სადაც არის მუდმივი ქაოსი, სადაც არის ძალადობა და სადაც ყველა არის გასული კანონს მიღმა. და ეს არის ანუ თლიანად ქართული ოცნების არსი, რომ ის არ აღიარებს და სხვა საგარეო პოლიტიკის მიმართულებითაც სწორედ ეს არის ამოსავალი წერტილი. რომ ის არ აღიარებს დასავლურ პრინციპს, რომ არსებობს კანონი, რომელიც დგას ყველაზე მაღლა, მათ შორის მათზე მაღლა უნდა იდგეს სწორედ კანონი და კონსტიტუცია და ამითი უნდა ხდებოდეს სახელმწიფოში წესრიგის დამყარება. და საგარეო მიმართულებითაც სწორედ ეს არის მათი პრობლემა, რომ ვერ იქნები დასავლეთის ნაწილი, თუ შენ არ აღიარებ ამ კონტექსტში, რადგან დასავლეთის პოზიცია ახსენეთ, ამერიკის შეერთებული შტატები ავრცელებს საელჩო, საქართველოში საელჩო, ძალიან ისეთი მწვავე შინაარსის განცხადებას, პოზიციას და ამაზეც მინდა ვისაუბროთ და მოკლე ამონარიდი, კიდევ ერთხელ რომ გავახსენოთ, საელჩოს პოზიცია მაყურებლებს ამ განცხადებიდან შეშფოთებული ვართ საქართველოს მთავრობის მიერ შექმნილი სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლის სამმართველოს გამო სიცრუესა და მცდარ შეხედულებებზე საუკეთესო პასუხი მეტი სიტყვის თავისუფლებაა და არა იძულებით დამყარებული დუმილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საკმაოდ ვრცელი იყო საელჩოს განცხადება იმ ყველაფერზე, რაც ჩვენს ქვეყანაში ახლა ხდება და ამიტომ აი მოდით შევაფასოთ ის ზუსტად იგივე პარტნიორების მხრიდან აქვს ადგილი. რა მნიშვნელობის მატარებელია შექმნილ ვითარებაში ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ამ პოზიციის დაფიქსირება და რამდენად ვიღებთ პასუხს კითხვაზე, არ ვიცი, გადაიტვირთება თუ არა ურთიერთობები თბილისსა და ვაშინგტონს შორის, თუ კი ქართული ოცნება შიდა პოლიტიკური პრობლემების მოგვარების თვალსაზრისით კონკრეტულ ნაბიჯებს არ გადადგას.
ზუსტად იგივე ჭრილში შეგვიძლია განვიხილოთ სიტყვის თავისუფლებას მათ შორის იცავს საქართველოს კონსტიტუცია და დასავლეთისათვის და განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებისათვის დემოკრატიის ამოსავალი წერტილი არის სწორედ სიტყვის თავისუფლება. რომ ის პრინციპი, რომ მე შეიძლება არ ვეთანხმებოდე იმას, რასაც შენ ვლაპარაკობ, მაგრამ მე ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ დავიცვა შენი უფლება, რომ შეგეძლოს ამ აზრის გამოთქმა და ლაპარაკი. აი ეს არის დემოკრატიის საფუძველი. და სწორედ ეს არის ასევე განვითარების საფუძველი, რომ რაც შეიძლება მეტი ხმა ისმოდეს და მიდიოდეს დიალოგი, კრიტიკული აზრის გაცვლა, გამოცხვა და შემდეგ განვითარება. და არა ის, რომ ხდებოდეს ძალადობრივი მეთოდებით ხალხის გამოხატულების ჩახშობა. განსაკუთრებით კი იმისა პარალელურად, აი, როდესაც ამას სამ ყველაფერს აკეთებდნენ, პარალელურად რა მოვლენები ხდებოდა. მაგალითად, 17 წლის ბიჭი რის გამო მოკლეს? ისევ და ისევ სახელმწიფო დაუდევრობის გამო. ანუ ეს ნამდვილად არის სახელმწიფოს ის, რასაც უნდა არეგულირებდეს, რომ როდესაც მაგალითად ხედავს, რომ არსებობს მოქალაქე, რომელსაც აქვს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემა, უზრუნველყოს ის, რომ მას არ გააჩნდეს, რომ არ ქონდეს წვდომა იარაღზე, იმისათვის, რომ დაცული იყოს იმ ადამიანის უსაფრთხოებაც და ასევე სხვა მოქალაქეების უსაფრთხოება. ანუ სახელმწიფოს პირველი როლი ხო სწორედ ის არის, რომ მისი მოქალაქეების უსაფრთხოება დაიცვას. და ჩვენ ვხედავთ, რომ ამ მიმართულებით არაფერს არ აკეთებს პირიქით, იქმნება ესეთი გარემო, სადაც წახალისებულია მსგავსი სახის ძალადობა და ამის სანაცვლოდ დაძდევს რაღაცა ბანერებს, დაძდევს ვიღაცების Facebook პოსტებს, დაძდევს, არ ვიცი, რაღაცა სხვადასხვა სახის მშვიდობიან გამოხატულებას. ანუ მთლიანად არის გამიჯნული ქართული ოცნება აი ნებისმიერი სახის დასავლურ ღირებულებას და ამასთანავე გარდა იმისა, რომ ესეთი შიდა ქაოსი აქვს, გარდა ამისა საგარეო მიმართულებით ის არის სრულიად არასანდო პარტნიორი დასავლეთისათვის. ანუ არსებობენ სახელმწიფოები, რომლებიც შიგნით უფრო ავტორიტარულ რეჟიმს ამყარებენ, მაგრამ ისინი საბოლოო ჯამში საგარეო მიმართულებით ახერხებენ იმას, რომ კონდეთ სხვადასხვა ქვეყნებთან ურთიერთობა, მათ შორის დასავლეთთან. და ქართული ოცნების შემთხვევაში ეს ნამდვილად ვერ ხერხდება და ჩვენ ვხედავთ აი ახლა იგივე საელჩოს პოსტი რაც გაკეთდა, შემდეგ ამას გამოეხმაურა ჯო უილსონი და ჯო უილსონის გამოხმაურება იყო საინტერესო იქიდან გამომდინარე, რომ ქართული ოცნება ამბობს, რომ ის იგივე იდეოლოგიის მატარებელია, რაც ამ დროის ამერიკის ადმინისტრაცია და ჯო უილსონი პირდაპირ ამბობს, რომ მათი woke არის მემარცხენე ასე ვთქვათ იდეოლოგია. ანუ პირდაპირ გამიჯნა მათი და ქართული ოცნების იდეოლოგია ერთმანეთისგან. თუმცა რეალურად ქართულ ოცნებას არ გააჩნია არანაირი იდეოლოგია, არც მემარჯვენე, არც მემარცხენე, ის არის როგორც თქვით, ისევ და ისევ ძალადობაზე, კრიმინალზე, კორუფციაზე და ესეთი იდეების გარშემო შეკრებილი ადამიანები. თამნა, რა შეეხება იმას, რა შეა გამოსავალი. მაგალითად, რამდენიმე წუთის წინ ანალიტიკოსი ირაკლი მელაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, რომელიც ფიქრობს, რომ გამოსავალია ოპოზიციურმა ძალებმა დაიწყონ სწორება მომავალი არჩევნებისთვის და დაიწყონ მათ შორის მუშაობა იმაზე, რა წესებით უნდა ჩატარდეს ეს არჩევნები. აი, გითხარით თქვენ როგორ უყურებთ ამ ამბავს? როგორ უყურებთ მომავალი არჩევნების საკითხს? ეს ამ საკითხზე გადაწყვეტილება უკვე მიღებული არის მკაფიო, ანუ შედიხართ თუ ეს გარკვეულ გარემოებებზე იქნება დამოკიდებული, თუ ხო, ბოიკოტის, ესე ვთქვათ, გეგმა შესაძლოა კვლავ დარჩეს ძალაში. რას ეტყოდით არა მარტო ირაკლი მელაშვილს, არამედ ბევრ ანალიტიკოს, რომელიც ფიქრობს, რომ თუკი ოპოზიცია მორიგი არჩევნებში მონაწილეობის შანსს ხელიდან გაუშვებს, ამით ქართულ ოცნებას მისცემს საფუძველს ძალაუფლება გაიმყაროს უკვე საკონსტიტუციო უმრავლესობით. ხო, მესმის რომ არჩევნების თემა სენსიტიური თემა, არსებობს ბევრი სხვადასხვა მოსაზრება და რა თქმა უნდა ხალხსაც უნდა ამაზე ესეთი მკაფიო პასუხი, თუმცა სამწუხაროდ ჩვენი პარტიის პოზიცია რომ ამ მომენტში არ არსებობს ამაზე მკაფიო პასუხი. ჩვენ თავისთავად ვთვლით, რომ არჩევნებისთვის უნდა იყოს პარტია მზად, მით უმეტეს ჩვენ როდესაც ვართ ახალი პარტია, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ჩვენი ცნობადობა გავზარდოთ და თუ დადგება ის მომენტი, რომ მიზანშეწონილად ჩავთვლით, რომ არჩევნებში მონაწილეობა სასარგებლო იქნება და უკეთეს სწორი გადაწყვეტილება იქნება, ამას მზად შევხვდეთ და ახლაც მაგალითად მივდივართ მთაში მთის კამპანია და ვაპირებთ, რომ შემოვიაროთ სოფლები იქ თუშეთში,
ხევსურეთში, პანკისში და სხვა ადგილას მივდივართ, რომ იქაც გავიცნოთ ხალხი, ვნახოთ მათი პრობლემები, დაველაპარაკოთ და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ შევხვდეთ მომზადებული თუ დადგა ის მომენტი, რომ არჩევნებში მონაწილეობა შესაძლებელია. შესაძლოა ბოიკოტიც დატოვოთ ძალაში თუ გარკვეული პირობები, ასე ვთქვათ, საარჩევნო წესები არ შეიცვალა, იმიტომ რომ ისევ ანალიტიკოსების პოზიცია, რომ ვახსენო მათი შეფასებაა, რომ დღევანდელი გადმოსახედიდან აი ბოიკოტის გეგმამ ვერ იმუშავა, შეხედეთ არა იმას, რა მდგომარეობაშია ქართული ოცნება, არამედ იმასაც, რა მდგომარეობაში აღმოჩნდა ოპოზიციური სპექტრიო, ამ რჩევას იძლევა ცალკეული ანალიტიკოსი, მათ შორის კიდევ ერთხელ ირაკლი მელაშვილი, რომელიც დღეს იყო ჩვენი სტუმარი. მოდით დაგისვავთ ამ კითხვასაც, აი ამ გადმოსახედიდან თქვენი პარტიის შეფასება როგორია, გაამართლა თუ მაინდა-მაინც ვერ იმუშავა ბოიკოტი? ის რომ ამ მომენტში არ გვაქვს ის სასურველი შედეგი, რისთვისაც ვიბრძვით, არ ნიშნავს, რომ რაღაცა სტრატეგიამ არ იმუშავა. ანუ ჩვენ როდესაც შევედით ამ ბრძოლაში, თავიდანვე ცხადი იყო, რომ ეს იქნებოდა ხანგრძლივი ბრძოლა და მალევე ვერ დადგებოდა შედეგი. შესაბამისად, იმის თქმა, რომ ბოიკოტმა არ იმუშავა, ვფიქრობ, რომ ასე ცალსახად არ შეიძლება. გარდა ამისა, თუმცა გასაგებია, რომ ადამიანი როდესაც აკეთებს რაღაცა ანალიზს და ანალიტიკას, შესაძლოა, რომ რაღაცა ცალკეული არგუმენტები არსებობდეს ორივე მხარეს. პრინციპში, ანუ ის, რომ დღეს ქართულ ოცნება ამდენად დიდი პოლიტიკური კრიზისის წინაშე დგას, სწორედაც, რომ მართლაც ბოიკოტის დამსახურება. ანუ მას მოუწია, რომ მთლიანად გამოევლინა თავისი თავი, მას მოუწია, რომ თუნდაც რამდენადაც მძიმე არ უნდა იყოს ეს პროცესი, ანუ გამოაშკარავა თავისი თავი და მას გამოეცალა ყველანაირი საყრდენი. მათ შორის გამოეცალა მთლიანად გამოეცალა დასავლეთის საყრდენი. ეს რა თქმა უნდა, ნაწილობრივ მათივე ქმედებების დამსახურება, მაგრამ დიდწილად ასევე იმის დამსახურება, რომ თუნდაც ამ იდეის გარშემო ნამდვილად გაერთიანდა ოპოზიცია, რომ ბოიკოტი ყოფილიყო და მათთვის არ მიენიჭენ, მათ არ ქონოდათ ლეგიტიმაციის საფუძველი, ასე ვთქვათ. ისევ და ისევ არჩევნებთან დაკავშირებით, ანუ ბევრი სხვადასხვა ფაქტორია გასათვალისწინებელი. თავად თავისუფლების მოედანი ერთსულოვნად არ იღებს ამ გადაწყვეტილებას, ანუ როდესაც დადგება ეს მომენტი, მივიღებთ შესაბამისი საბჭოს გადაწყვეტილებით. გარდა ამისა, ანუ ბევრი სხვადასხვა ფაქტორი იქნება გასათვალისწინებელია. კი ბატონო. მადლობა თამუნა სტუმრობისთვის, თქვენი შეხედულებების გაზიარებისთვის, სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხზე. თამუნა გამყრელიძე, თავისუფლების მოედნის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი. დღის ნიუსრუმი დასრულებულია. თქვენს უკვე ხვალ 11 საათზე შევხვდებით. ნახვამდის.